და ნუ კრძალავთ აი ამ სიგარეტს. სერიოზულად ვითხოვ სასწრაფოდ. თან პატრონი არ გვყავს, აი ეგ არის რა მთელი პრობლემა. მწეველებს პატრონი არ გვყავს. ინგლისში არის ერთადერთი რაღაცა ორგანიზაციის მსგავსი მწეველთა უფლებების. ყველგან გვზღუდავენ, ვინმემ სადმე შეგვიკედლეთ, რამე NGO-მ შეგვიკედლეთ. იმ LGBT-ში ჩაამატეთ S, smokers-ი ბოლო-ბოლო. ვინმე პატრონი არ გვყავს მწეველებს, სერიოზულად. ჩვენი პატრონი არ არის. ვინმემ სადმე შეგვიკედლეთ რა. ჩვენც გავხდეთ აი მსხვერპლი, მსხვერპლნი. ჭრის მოქმედებს, იწველება ეგ ძროხა, მსხვერპლობა კაი ვალუტა არის. დღევანდელ დღე მორჩა მსხვერპლი ვარ. მზღუდავენ სიგარეტის გამო. ეს არის მწეველო ფობია, მორჩა. ეგეთი ფობია არის. და ვიზღუდებით მწეველები მთელს მსოფლიოში. აქ არ შეიძლება მოწევა, იქ არ შეიძლება მოწევა. და ასევე თუ ადამიანს ახალგარემონტებული არ აქვს სახლი და იქ მეპატიჟება და უნდა რომ ან სადარბაზოში გამაგდოს, ან აივანზე, აღარ მივალ სტუმრად, მორჩა. და ეგეთი ხალხისაც არ მესმის, ანუ მწეველები რო არიან, მაგრამ სახლში რო არ ეწევენ. კაი, ახალგარემონტებული მესმის. მანდ არ შეიძლება მართლა, ცოტა ხანი უნდა აცადო. რამოდენიმე თვე. ეგ ადეკვატურია, ნორმალ, მაგრამ აი მწეველები რო არიან, რო ეწევიან და აი რო გადიან სადარბაზოში, ან აივანზე რო ტრაქს იყინავენ. მაგ ხალხის არ მესმის. რატო ეწევი მაშინ? აი რა გინდა, რატომ ეწევი თუ კი გარეთ უნდა გაიყინო, თუ კი საკუთარ სახლში არ შეგიძლია რომ კომფორტულად, ოპ და მოწიო, თუ აი ეგ არ შეგიძლია. ანუ რა პატივისცემა ხო ხვდებით, საკუთარი თავის პატივისცემა. რად გინდა სახლი, თუ კი იმ სახლში არ შეგიძლია კომფორტულად მოწიო? სიცივეში ტრაქს რატო იყინავთ? მორჩა. არსად არ მივალ სტუმრად, შანსი არ არის. მართლა, თუ აი სიკვდილ სიცოცხლის საქმე არ არის, არსად სტუმრად არ მივალ, აღარ მივალ, თუ კი იქ ტრაკი უნდა გამეყინოს მოწევის დროს. მორჩა. აჰა, ვინც იკითხა რევოლუციის რატო ეშინიათ მთავრობებსო, წერს ღარიბულ ჩატში. ჩემი ჰობია მსგავსი კითხვების დასმა, რაზეც პასუხს თვითონ კითხვა პასუხობს. რაღაცნაირად ასწორებს. მეგობარო, ეგეთი სპექტრით აქ კი არ უნდა იყო ჩვენთან სიმპოზიუმზე, უნდა ფანჯარასთან იდგე და ესე ითვლიდე. წითელი, შავი, ნაცრისფერი მანქანების რაოდენობას. დაიწყე ტაქსებით, მოდი. აი ხუთი წუთის მანძილზე რამდენი ტაქსი ჩაივლის. ნუ სპექტრი. ნუ აი ნეიროდივერსიულობა. დემონსტრაციული თან. ახლავე გაწევრიანდი ჩვენს დახურულ Telegram არხზე პრემიუმ კონტენტისთვის, რაც YouTube-ზე არასდროს მოხვდება. ვიდეოები, ლექციები და მნიშვნელოვანი მასალა ცენზურის გარეშე, რაც აუცილებლად გჭირდება. ასევე ისარგებლებ პრემიუმ პრივილეგიებით, გელოდებით.